Salomșii de obicei, tot cu tavar scrase, pa atâta e cum aș putea vedea, tavar e ahiz, gândi, tare mă gândi. Ar și ziua, uri adamiale, hazri, aset de tale și în tot de se. Garibașul iz hobe, cobahidze muangria. Irda pirida ghia conflicti hopil de mohmet premier epșoris. Datomai că sirkinis construcția taurubis administrației și nobis muidnidam. Ertma Galia și șena, ca ne ori în Galia. Da, Anglia, am și Asia ca să obiți varii Harjeba. President Biden is istoriul lui Mimartua Congres, sopriostea oponenteps. Ca ușeps tu ara șet stomas istorii, țina șet da sau lui Samparo. Fizicuri de apiri spireba adigenis centru și muslim de cristian mosahleu bașcioris. Parască este o țoază și trebuie muslim, s-am denim ateului, mocalache macioris. Sasul europire, bine, nu ar fi de mucari, voi cumne loțu și ce-ți pătas pe teritoriul izdat oibas. Vitalie va indina dragam tu aldaro matgăze poliții sa tobitan, am șomis gamul zahe bagahta sa, ci nu s-a mahlat la mțule mașeți, vezi fizicuri de apiri spirebi sa acueta, dar am drăuistu și cueni informații, ta adigenis poliția și gamul kit hobim din areops. Tavari arhis informații, tu ai adigenis cristiani sasul europire, bine, მოსახლეობის ნაწილი აპროტესტებს მუსლიმთა სასულიერო ცენტრის არსებობას, სადაც მორწმუნეები პარასკევის ლოცვაზე იკრიბებიან. Პრობლემის გადაჭრის საქმეში ჩართულია ხელისუფლებაც, თუმცა უშედეგოდ. ჩვენმა ჟურნალისტმა ნიცა კეკელიამ იცის უფრო მეტი დღევანდელი კონფლიქტის და ზოგადად პრობლემის შესახებ და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. Bat, ეს ინციდენტი, როგორც აღნიშნე, ადიგენის ცენტრში მოხდა და დაპირისპირება დაწყებულია წელიწად ნახევრის წინ, მაშინ როდესაც იუსუფ მიქელაძის საკუთრებაში მუსლიმი თემის წარმომადგენლებმა სამლოცველო და სასწავლო ცენტრი გახსნეს. ეპარქიის ადგილობრივი ეპარქიის სასულიერო პირები და ასევე მრევლი მაშინვე აპროტესტებდნენ აქ სასულიერო აქ როგორც მუსლიმი თემის სასწავლებლის არსებობას, ასევე უკრძალავდნენ ლოცვას ამ ტერიტორიაზე, რის შემდეგაც რომ არ დაძაბულიყო განსაკუთრებით მდგომარეობა, როგორც ადგილობრივები გვაწვდიან ინფორმაციას, დაიწყო მოლაპარაკებები მუსლიმი თემის წარმომადგენლებსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის, რათა ადგილი შეეცვალათ მათ და სამლოცველო გადასულიყო სხვა ტერიტორიაზე. მუსლიმი თემი ამაზე თანახმა იყო, თუმცა ხელისუფლებამ ამ დრომდე არ გამოუყო მათ სხვა ტერიტორია. დღეს კი მოხდა დაპირისპირება, როგორც ადიგენის მერი აცხადებდა თავის მიმართვაში. Muslima tema am მოლაპარაკებების პროცესში დადებული პირობა შეასრულა დღეს პარასკევის ლოცვაზე მოწყობილ მეჩეთში იყო მხოლოდ მოლა და მუსლიმი თემის ერთი წარმომადგენელი იქ ლოცვაზე არ მისულა მრევლი ამის მიუხედავად ეპარქიის წარმომადგენლები სასულიერო პირები და მართლმადიდებლური მრევლი მივიდა ამ საცხოვრებელ სახლთან და მოითხოვეს რომ სასწრაფოდ დაეტოვებინა მუსლიმ თემს ეს ტერიტორია ამის შემდეგ აქ დაიძაბა ვითარება ადგილზე იყვნენ სამართალდამცველები იყო დაპირისპირება სიტყვიერი შეურაცხყოფა და ასევე მუქარა რასაც ახლა მაყურებელი კადრებში ხედავს და მოისმენს კიდეც ადგენის მერი კი ამბობს რომ მოლაპარაკებები გაგრძელდება იმისთვის რომ ეს პროცესები დამშვიდდეს თუმცა მუსლიმი თემის წარმომადგენლები ამბობენ რომ წელიწად ნახევრის მანძილზე მართლმა გუნდმა და ადგილობრივმა ხელისუფლებამ არაფერი გააკეთა იმისთვის რომ ასე არ გამწვავებულიყო ვითარება. Დაწყე სამართ თუ არ დაწყო კოჭვი სამუდამოდ. ბაჭი, რამადეი გარ. ამდენი სახარფი დენი გამოდი და დაგველი. გამოეთმია გარეთ, ვინმა გარეთ. ვინმა ის გარეთ, შეტანამარანი და სამუდით ორი ხარ, ორი გამოდი. ვისაუბრები, შე ნაგლოკაცო, მიბრანდი. თქვენ თავს ადაგავთ, მაგის. გამოეთმი ერთი გარეთ. გარეთ მშენიერო სამუდით. არ ითვალის ძინემ ჩვენ სამგამო. ჩემი ხო გამოდი. გამოდი გარეთ, ბიჭო, გამოდი. მოსახლეობა ჩვენავად, ბიჭო, გამოდი. ჩვენი იქნება ახალი სახლი და ჩვენი იქნება უში ჩვენ მქონდა ესეთი შეთანხმება რომ აქ უკვე ხალხი დღეს აღარ მოვიდოდა ლოცველები მუსლიმი თემი არ მოვიდოდა და იქნებოდა მარტო სახლის მეპატრონე და ერთ-ერთი მისი ნუ მოლა რომელიც აქ ეს ლოცვებს კითხულობდა ეს პირობა ფაქტურად მათ შეასრულეს. ჩვენ არავის ხელს არ უშლით, უნდა ილოცოთ, მაგრამ ერთი რამ არის, რომ აქ ყოველგვარი კანონის დარღვევით არის გახსნილი ეს მეჩეთი და აი ამაზე არის თქვენი ღელვარება, მე თქვენიც მესმის. ჩვენთან მოსალაპარაკებლად აღარ მოდიან ორშაბათს რომ იცოდეთ, ჩვენთან მოდიან ორშაბათს პასუხის საქმნელად, რომ ეს რასაც მე თქვენ გეუბნებით, იქნება
ესე რომ ვთქვათ, დოკუმენტალურად გაფორმებული. Muslimta temis da muslimta kavshiris tsarmomadgenlebi khelisuflebas akhsenepen im umzimes incidents romelits moxta ramdenime tslis cin chelashi da atskhadeben rom tuki khelisufleba ar moaxten shesabamis reagireba shesadzula akats mdgomereoba gamtsvaldes da daizabos ar aris gamoritskhuli rom tavdeskhmebi daitsqon adgilobrivma mosakh daitsqos adgilobrivma mosakhleoba muslimi temis tsarmomadgenlebze radgan tsalsakha rom samartlo damtsavi წყება არ რეაგირებს გამოკითხვაზე არ იმყოფებიან ამ დრომდე ინციდენტში მონაწილე პირები და ცხადია არც მათ შორის ეპარქიის წარმომადგენლები სასულიერო პირები რომლებიც კადრებშიც ჩანან მოუწოდებენ ხელისუფლებას რომ და ადგილობრივ ხელისუფლებასაც რომ დაუყოვნებლივ მიიღონ ზომები რათა ეს მდგომარეობა კიდევ უფრო არ დამძიმდეს არ თავაზობს. აი სწორედ მაგაშია რომ როდესაც თავაზობს ამას, არაკეთებს ამას. აქ თუ სახელმწიფომ არ მიიღო სწორ შესაბამისი ზომები, ზომებს გულისხმობს სამართლებრივ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ არის დანაშაული, ჩადენილი, ღიად ფაქტი, ჩანს რომ არის მუქარები. ეს ადამიანები არ არიან დღეს დაცულები, იმიტომ რომ არა გამორიცხული ოჯახებში შეუვარდნენ, არა გამორიცხული ქუჩაში შეხვდნენ რაღაც პრობლემა ჰქონდათ და ეს რა თქმა უნდა უპასუხოდ არ დარჩება, ხო? გავში პრობლემა არ გახსოვთ 2013-ში ჭელაში რო იყო? ანუ გავში პრობლემა, ხო? ანუ შესაბამისად ეს არ არის მხოლოდ ცენტრზე საუბარი აქ. ეს არის ყველგან. Muslimi temis წარმომადგენლები შეხვდებიან უკვე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს ორშაბათს გამართება მათ შორის მოლაპარაკება რა გადაწყვეტილებას მიიღებს ადგილობრივი ხელისუფლება ეს ამის შემდეგ გახდება ცნობილი დაპირება კი არის ასეთი რომ muslim temis უნდა გამოუყონ სხვა ტერიტორიაზე შენობა სადაც მოეწყობა სამლოცველოც და სასწავლო ცენტრიც დიდი მადლობა ნინუცა, ნინუცა კეკელია საუბრობდა ადიგენში მომხდარი დაპირისპირების შესახებ. ყველაზე აშკარა მაგალითი, რომელიც ადასტურებს უმწვავეს კონფლიქტს ირაკლი კობახიძესა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის, ყოფილი პრემიერის კადრების წმენ და მისი გადაწყვეტილებების შეცვლა რესპუბლიკური საავადმყოფოს მაგალითზე და ახლა ყველაზე ღია პროტესტი ღარიბაშვილის მმართველობის სტილს. ირაკლი კობახიძის მითითებით, მთავრობის ადმინისტრაციასთან მოანგრიეს ირაკლი ღარიბაშვილის მიერ აღმართული გისოსები. რა მიზანი ჰქონდა პრემიერ-მინისტრის ამ გადაწყვეტილების მიღებისას და რისი ჩვენება უნდა და უცნობია ფაქტია, რომ ახლა დანიშნულმა პრემიერმა წინამორბედის უკვე არაერთი გადაწყვეტილება შეცვალა და მათ შორის ისეთი სიმბოლურიც, როგორიცაა ღობის დამონტაჟება მთავრობის ადმინისტრაციის შენობასთან. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთა, თუ განმარტეს საკუთარი პოზიციები პრემიერმა და ექსპრემიერმა, რა მიზნით მოიხსნა ღობე და როგორ შეხვდა ამ ფაქტს მართველი პარტიის მოქმედი თავმჯდომარე? ბატა დღეს არც ღარიბაშვილს და არც ირაკლი კობახიძეს განცხადებები არ გაუკეთებიათ და მარც განუმარტავთ გადაწყვეტილება კობახიძის ადმინისტრაციაში, თუმცა როგორც პრესამსახურმა გვითხრა, ხვალ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე გამოჩნდება მედიასთან და შესაბამისად ამ შემთხვევაში ღარიბაშვილს მოუწევს რომ ამ კონკრეტულ საკითხთან დასმულ შეკითხვებსაც უპასუხოს, თუმცა სანამ ისინი განცხადებას გააკეთებენ და განმარტავენ ამ ყველაფერს, მანამდე ქართული ოცნების სხვა ლიდერები ცდილობდნენ ძალიან დღეს რომ მომხდარი ფაქტი ორი ადამიანის განსხვავებულ აზრად წარმოეჩინათ, თუმცა ფაქტია რომ ირაკლი ღარიბაშვილისა და ირაკლი კობახიძის ღია თუ საჯარო დაპირისპირებას ეწირება ძალიან დიდი თანხა საქართველოს ბიუჯეტიდან ქართველი ხალხის მიერ გადახდილი, იმიტომ რომ არავინ ვიცით რამდენი ათასი ლარი დაჯდა იმ კონკრეტული ღობის აღმართვა და შემდეგ დანგრევა, იმიტომ რომ ხარჯები არის გასაიდუმლოებული. შესაბამისად არსებობს ძალიან ბევრი შეკითხვა ამ მიმართულებითაც. რაც შეეხება აქ ტერიტორიას, სადაც მე ვდგავარ, ზუსტად აი ამ ადგილას იყო ის გისოსები აღმართული, რომელიც პრემიერ ექსპრემიერის გადაწყვეტილებით დამონტაჟდა და ალბათ ვინც აქციაზე ერთხელ მაინც ყოფილა კანცელარიასთან მიხვდება რატომ აქ, იმიტომ რომ ზუსტად ამ ადგილას დგას ხოლმე პოლიცია და ამის იქით უკვე აღარ უშვებს აქციაზე შეკრებილ ადამიანებს რომ მივიდნენ მაგალითად უფრო ახლოს სამოქალაქო შესასვლელთან. ახლა ეს ბარიერი მოხსნილია, თუმცა ეს როგორც სამოქალაქო საზოგადოება და ასევე ოპოზიცია ამბობს, არ ნიშნავს რა თქმა უნდა იმას რომ ირაკლი კობახიძე ხალხისთვის კონსტიტუციით მინიჭებული უფლების დაცვას ცდილობს. არ შეიძლება ორი ადამიანის აზრი
ასეთ დეტალებს შემთხოვდეს ერთმანეთს. ის, რასაც მამუკამ დინარაძე უმნიშვნელო დეტალად მიიჩნევს, რეალურად სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას და ამ საკითხის მიმართ ხელისუფლების დამოკიდებულებას უკავშირდება. სახელმწიფო კანცელარიის ღობით შემოსაზღვრა კონსტიტუციით გათვალისწინებულ უფლებას გარკვეულწილად ზღუდავს. ამიტომ იყო პროტესტი ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებაზე. Მაგრამ წინამორბედის ბრძანების გაუქმება არ ნიშნავს, რომ ირაკლი კობახიძე მოქალაქეების უფლებებზე ფიქრობს. ხობეს არ დააყენეს და მოხსნეს, იმას დაძდებთ, უკვე 15 წუთი ამაზე კითხვის ვისოთ. ხომ მშვიდობა გაქვს? მშვიდობა გაქვს. რა ხო? რა კარგად უპასუხა სამი მიმერტყო. მიზანი არის, რომ რაღაცნაირად გააშფოთ ჩვენი დასკვნა. რა უნდა გააბა? მიზანია, რა თქმა უნდა. პირდაპირ გიღი არე. გულწრფელად ვამბობ, რომ მინდა რომ გავაშარჟო. როგორც არ უნდა ეცადონ თემა გააშარჟონ, ყველასთვის ცხადია, რომ აქ მთავარი არ არის რკინის ბარიერების მოხსნა ან დაყენება, არამედ მოქმედ და ყოფილ პრემიერებს შორის ღია დაპირისპირება. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კობახიძემ ღარიბაშვილის აშენებული ერთი ხელის მოსმით დაანგრია. მათი კინკლაობა ხალხს არ ადარდებს. უფრო დიდი პრობლემა ბიუჯეტიდან ფულის ფლანგვა. მთავრობის კანცელარია არის საიდუმლო ობიექტების ჩამონათვალში. შესაბამისად, კანცელარიის შიგნით შენობაში ჩატარებული სარემონტო სამუშაოები შესაძლებელია იყოს საიდუმლო. გარე სამუშაოები საიდუმლო არ არის. ხელისუფლება ბოროტად იყენებს ამ უფლებას და არ ასაჯაროვებს იმ ხარჯებს, რა დაუჯდა მთავრობის კანცელარიას ეგრეთ წოდებული ღობის გაკეთება. აი ამ სულელ უკინკლაობას სამწუხაროდ ბიუჯეტიდან ეწირება ასეულობით ათასი ლარი. ეს არის გაფლანგვა და თუ მოქმედი პრემიერი თვლის, რომ სულელური და არაფრის მომცემი იყო ამ ღობის მშენებლობა, მაშინ მასზე დახარჯული ასეულობით ათასი ლარი არის გაფლანგული და შესაბამის მასალებს ახლა უნდა სწავლობდნენ საგამოძიებო ორგანოები. თავრობის კანცელარიასთან სკვერის მოწყობის მიზნით ჯებირები გასული წლის გაზაფხულზე დადგეს. მარტის აქციებისა და მიმდინარე პროტესტის პარალელურად. თავდაპირველ პროექტში რკინის გისოსები გათვალისწინებული არ იყო. თავრობის ადმინისტრაციის შესასვლელი რომ შემოღობეს, რამდენიმე კვირის წინ გახდა ცნობილი, როდესაც სამუშაოები დასასრულს მიუახლოვდა და ტერიტორიის გარშემო რკინის ჯებირები მოხსნეს. ხელისუფლება რო აი ამით არის დაკავებული, რომ ხან აშენებს რაღაცა ღობეს და ხან დაანგრევს, ეს აჩვენებს იმას, რომ ცალკე არსებობს თავისთვის კორუმპირებული რუსული ხელისუფლება, რომელიც თავის რაღაცა, არ ვიცი, გასართობად რაღაც პიარ თამაშობს და ცალკე არის ქართველი ხალხი. ერთმა გალია აიშენა, ახლა მეორემ გალია დაანგრია, ამაში 100,000-ობით ლარი იხარჯება და არც მაღალი ფასები და ინფლაცია, არც სამუშაო ადგილები, არ არის პრიორიტეტი. ეს არის პირველ რიგში მთავრობის უპასუხისგებლობის შედეგი. როგორც ჩანს, ირაკლი ღარიბაშვილი თავდაცვის ერთ-ერთ მექანიზმად პროტესტის მთავარი სივრცის გარშემო რკინის ჯებირების აღმართვას თვლიდა. ისე როგორც შევარდნაძის დროს იყო. თუმცა მოქალაქეები თვლიან, რომ ღობის დაანგრევის გადაწყვეტილება არ ნიშნავს, რომ მოქმედი პრემიერი მოქალაქეების კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებების დაცვაზე ზრუნავს. ის ჯერ პარლამენტის თავმჯდომარე იყო, შემდეგ უმრავლესობის ლიდერი. თუმცა წინამორბედის ნაბიჯებზე არც ერთხელ პრეტენზია და საპირისპირო პოზიცია არ გამოუთქვამს. ამ ღობის დაანგრევა რეალურად არაფერს არ ცვლის, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს მაგალითად ირაკლი კობახიძის აქტიური ლიდერობით პარლამენტში გამკაცრებული საბჭოთა ადმინისტრაციული კოდექსი და შესაბამისად ეს ღობე იყო უბრალოდ სიმბოლო და არავის არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ რაღაც ეტაპზე ჩვენი სიტყვისა და აზრის გამოხატვის თავისუფლება ამ ღობის მონგრევის გამო და ირაკლი კობახიძის პრემიერობის გამო დაცული იქნება. რამდენი ათასი ლარი დაუჯდა ირაკლი ღარიბაშვილს ამ გისოსების დაყენება და ირაკლი კობახიძეს მისი მოხსნა უცნობია. ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯი გასაიდუმლოებულია. პარალელურად ახალი პრემიერი ძველის კადრების წმენდას აგრძელებს. ამჯერად პოსტიდან მიდის შიდა ქართლის გუბერნატორი, რომელიც სწორედ ღარიბაშვილის კლანის ერთგულებით არის ცნობილი. მიხეილ შაყულაშვილი, რა თქმა უნდა, უარყოფს საკადრო წმენდას და გადაწყვეტილებას საკუთარი სურვილით ხსნის, თუმცა მთავარი არქივისთვის უკვე ცნობილია კულუარული ინფორმაცია მისი გეგმების შესახებ. მართლ პარტიაში ზოგადად დადასტურებენ კადრების ცვლილებებს და ამ პრობლემას გადაადგილებებში ვერ ხედავენ, მაგრამ არავინ აღიარებს, რომ ეს ქართული ოცნების ორი გავლენიანი ლიდერის კლანებს შორის დაპირისპირებაა. და 26 წელი საჯარო მოხელევად და მინდა კერძო სექტორში გადავიდე და გავაგზავნო იქ მოღვაწეობა ჩემი თავისთვის ჩემთვის. შიდა ქართლის გუბერნატორი წავიდა. მიხეილ შაყულაშვილმა სახელმწიფო რწმუნებულის თანამდებობაზე ორწლიანი მუშაობა დაასრულა. ამბობს, რომ დაიღალა და საჯაროდან კერძო სექტორში ინაცვლებს. კაბინეტი დაცალა, თანამშრომლებს დაემშვიდობა, თუმცა ამტკიცებს, რომ გადაწყვეტილება ახალ პრემიერთან ირაკლი კობახიძესთან არ შეუთანხმებია. ახალი პრემიერის დანიშნოს ხომ არ უკავშირდება თქვენი თანამდებობიდან წასვლა? აა
შოუში ან ახალი პრემიერი ან ძველი პრემიერი, ხა რა ვიცი, თანდროვა მე არ მიგვიშე ხა პირველი არა და მეორე არ არის და. ბატონო მიხო, თქვენ რომელი გუნდის წევრად მიიჩნევით? მე მიიჩნევი ედუარდ შევარდნაძის გუნდის წევრად, იმიტომ რომ მოდივარ იქიდან. მიხეილ შაყულაშვილი ექს-პრემიერის ირაკლი ღარიბაშვილის კლანის წევრად მოიაზრება. პროკურორ შაყულაშვილს გუბერნატორის სავარძელი სწორედ ყოფილმა პრემიერმა ჩააბარა. ქართულოცნებაში დღეს დიდი დაბნეულობაა. უკვე ყოფილმა გუბერნატორმა მთავარახთან საკუთარი გადაწყვეტილება გადაღდით და კერძო სექტორში წასვლის სურვილით ახსნა. რეგიონის მერებს და საკრებულოს თავმჯდომარეებს კი გამოსამშვიდობებელ თათბირზე უთხრა, რომ ისევ გენერალურ პროკურატურაში ბრუნდება. ხოვა შეხვედრა, დაგვიმშვიდობა, სავარაუდოდ რომ მაღალ თანამდებობაზე გადადის, სავარაუდოდ როგორც ვიცი გენერალურ პროკურატურაში. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო გადაწყვიტა, რომ ამ ახალი გუნდისათვის ხელმძღვანელა ბატონ ირაკლი ყობახიძეც, რომელიც საკმაოდ უძლიერესი პოლიტიკოსი არის და ვფიქრობ თავის სიტყვას იტყვის. ხედვა მაინც იცლება, ოჯახში ცხდება ეგრე, რომ რაღაცა იცვლება, რაღაცა ვიღაცა ვინც ხელმძღვანელობს იმისი ასე ვთქვათ პრიორიტეტებით მიდის უკვე ცხოვრება. თავარი არხის ინფორმაციით ჩაყულაშვილის ბეც გაიზიარებს გორის ვიცემერიც. სამთავრობო კულუარებში ამბობენ, რომ თავარის მიერ საბიუჯეტო სახსრების არამიზნობრივ ხარჯვაში მხილებული ნიკა ღვინიაშვილი თანამდებობას უახლოეს დღეებში დაემშვიდობება. ღვინიაშვილი ის ჩინოვნიკია, რომელმაც საზაფხულო შვებულება აჭარაში ბიუჯეტის ფულით ნაყიდი მანქანით და საწვავით მოიწყო. ვიცემერი დღეს მთავარის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. შაყულაშვილთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ 100 ადამიანი რომ გამოკითხოთ 99-ს არ ეცოდინება ვინ არის ეს პიროვნება და საერთოდაც არ ეცოდინება, იმიტომ რომ არავინ არაფერს არ აკეთებს ამ თანამდებობებიდან გუბერნატორებს რაც შეეხება. უშუალოდ ნიკა ღვინიაშვილზე შემიძლია თქვა, რომ გამიგია მსმენია, რომ ესეთი კორუფციული ფაქტებთან დაკავშირებით იყო რაღაცა სკანდალები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ჩინოვნიკები ყოფილი და მოქმედი პრემიერების კლანურ დაპირისპირებას ეწირებიან, რადგან შაყულაშვილი და ღვინიაშვილი ღარიბაშვილის კადრები არიან. კობახიძეს კი სურს, რომ თანამდებობები მისინ დობით აღჭურვილ ადამიანებს გაუნაწილოს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, საკადრო ცვლილებები ფასადურია და ორი ირაკლი ბიძინა ივანიშვილის სამსახურშია. შიდა ქარც ყავდა თუ არა გუბერნატორი, ეს მოსახლეობა მარიცის, იმიტომ რომ ის არ ჩდებოდა მოსახლეობას, თან მას არ ქონდა მოსახლეობის მიღების საათი. ეს იყო ღარიბაშვილის კადრი და რა თქმა უნდა, ახლა მას შეცვლის სხვა ხელის ბიჭი. ეს ადამიანები ძარცვაზე არიან ხალხის გადასრულებით და ცდილობენ როგორმე მოასწრონ და უფრო მეტი ფული მოიპარონ სახელმწიფოსგან. ეს ცვლილებას რა თქმა უნდა არ ემსახურება არანაირ კეთილდღეობას იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა და გორში მაცხოვრებელმა ადამიანებმა თავი უკეთესად იგრძნონ. მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება ერთ რამეს, რომ ბიძინა ივანიშვილმა ადგილი გაუცვალა თავის გოშიებს. მიხეილ შაყულაშვილის მსგავსად თანამდებობებს შესაძლოა სხვა გუბერნატორების გამოემშვიდობონ. ყოველ შემთხვევაში ამ დასკვნის გაკეთების განცხადება დღეს მამუკა მდინარაძემ გააკეთა. უმრავლესობის ლიდერი ამტკიცებს, რომ შაყულაშვილის წასვლა ირაკლი ყობახიძესთან შეთანხმებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ თავად ყოფილმა გუბერნატორმა ეს ფაქტი უარყო. მდინარაძე ცვლილებებში პრობლემას ვერ ხედავს და მასშტაბურ საკადრო წმენდას აანონსებს. როდესაც მენეჯერი იცვლება, მთავარი ადამიანი კონკრეტულ მენეჯმენტში, იქ შეიძლება რაღაცა ცვლილებები იყოს მენეჯმენტის საშუალო დაბალ ან მაღალ რგოლებში. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. პრემიერ-მინისტრის საქმის კურსი იყო მის გადადგომასთან დაკავშირებით. მე არ ვიცი მიზეზი, გადაწყვეტილება არა მხოლოდ ჯანდაცვის მინისტრზე, არამედ თუ არ ცდები ორ ასევე მაღალ პოზიციაზე მიღებულია და ამის შესახებ თავადვე განაცხადოს პრემიერ-მინისტრი, ალბათ ეს ჩემი ვარაუდით იქნება მთავრობის ხმებაზე. მდინარაძის ინფორმაციით, კობახიძე ჯანდაცვის ახალ მინისტრს ორშაბათს წარადგენს. კვირის დასაწყისში გახდება ცნობილი მთავრობის ადმინისტრაციის ახალი წევრების ვინაობაც. მთავარი არხის ინფორმაციით კი შიდა ქართლის ახალი გუბერნატორი აბიკო აბესაძე იქნება. ის წლებია გუბერნატორის მოადგილის თანამდებობას იკავებს და გორში პარტიული საქმიანობითაა დაკავებული.
Epocaluri de gardam tehi samukaloko protesti sa kartuloși. Zusta tertic listin sa kartul mahal hmatual natliu, da ga sa gebenaze auhs na kartuli ocne bisheli supleba sturașim dgomare obs misi neba. Europoli arceoni zda sa caut kucha și gamusul mata sobi da damian vas pe stanișnul lebis razme bizda traumatuli iaragis. Zime tehnic izda sa dam gelo metode bistina și ucanar da ihiada sa kutari simt ki cita idzula bizina ivanișul da misi politicuri clani uari et kuat rusuli canonis mireba zeromelsku anas europul momovals mouspobda. Ახალ გაზრდები არ მალავენ, რომ ბრძოლა არ დასრულებულა და კვლავ მზადარიან თავგანწირვისთვის, როგორც ქვეყნის მომავლის, ისე იმ თანამებრძოლების გადასარჩენად, ვინც ქართულმა ოცნებამ აქციებზე დგომის გამო დასაჯა. ამ წუთებში ახალგაზრდები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან არიან შეკრებილები, საიდანაც ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Ახალგაზრდები დღეს აქ სიმბოლურად შეიკრიბნენ, რადგან ზუსტად ერთი წელი გავიდა 7-9 მარტის მოვლენებიდან, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ყველანაირად ცდილობდა საპროტესტო მუხტის ჩახშობას, აქციის დარბევას და ქუჩაში გამოსული სტუდენტების დაშინებას, თუმცა მართველი პარტიის მცდელობა წარუმატებელი აღმოჩნდა, ქართველი ხალხის პროტესტმა შედეგი გამოიღო, სტუდენტების შეუპოვარმა ბრძოლამ თავისუფლებისთვის შედეგი გამოიღო და უკან დაახევინა ქართულ ოცნებას, მართველ პარტიას მოუწია უარის თქმა რუსულ კანონზე, რომლის მიღებასაც აპირებდნენ უმრავლესობის წევრები საკანონმდებლო ორგანოში. ამიტომ სტუდენტები ამბობენ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და ისინი ყოველთვის გამოვლენ ქუჩაში ევროპული მომავლის დასაცავად და მიიღებენ სხვადასხვა აქციებში მონაწილეობას, როდესაც საფრთხე დაემუქრება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. Lazare, 7-9 მარტის აქციების გარდა ყველა აქციაზე იდგა და თავის პოზიციას აფიქსირებდა. ის ძალიან სამართლიანი ბიჭია და მე დღეს ვამაყობ ჩემი შვილით. ის უბრალოდ დღეს ჩემს გვერდით არ არის და მე ვიმედოვნებ, რომ ლაზარე ძალიან მალე იქნება გარეთ. Და იმის ვაგივრათ, რომ ჩვენმა მთავრობამ ხელი შეუწყოს ახალგაზრდებს და გზა გაუხსნონ ფართედ. ისინი საპროვილეში ამწყდებენ ლაზარესნაირ მოაზროვნე ადამიანებს და მინდა გონსპოეგონ და ცოტა მეტად დაფიქრდნენ ამ საკითხზე. 7-8 მარტს ახალგაზრდა სტუდენტებმა დაამტკიცა, რომ ქართული ოცნები საწინააღმდეგო მხარეს განან, ვინაიდან ქართული ოცნება რუსულ რელსებს მიყვება. ასე რომ დინარაძის, კოპახიძის და სხვა რუსი დეპუტატების სახეები ძალიან კარგად გვახსოვს ერთი წლის წინ, როგორი შეშინებულები იყვნენ, როცა ახალგაზრდობა აღელდა, გამოვიდა აუდიტორიებიდან და დადგა პარლამენტთან. რა თქმა უნდა, უნდა ელოდნონ, რომ ნებისმიერ ასეთი რუსული კანონის და სხვა ნებისმიერ რუსული რამის შემთხვევაში გარეთ გამოვალ ჩვენია ეს ქვეყანა მომავალს. ის თაობა, რომელიც ჩვენ წინ იყო, მაგათმა თავის სახე გააკეთეს. ეს არის ჩვენი ქვეყანა. ბუნებრივია, არავის არ აწყობს ადამიანი, რომელსაც გამოხატვის თავისუფლება აქვს, არავის ადამიანი, რომელსაც საკუთარი აზრი გააჩნია, იმიტომ რომ არის თუად სამართავს. ეს რა გაიაზრა ახალგაზრდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგან ასე ხდება ნამდვილი პოლიტიკური პროცესები, ასე ხდება ჭეშმარიტი პოლიტიკური პროცესები, ეს შეიძლება ნამდვილი ევროპული და დასავლური ქვეყანა და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მომავლის და ჩვენი კეთილდღეობის. მარტის აქციები იყო ზუსტად ის პერიოდი, რის მერეც ქართული საზოგადოება და ქართველი ახალგაზრდები დარწმუნდნენ თავის სიძლიერეში, დარწმუნდნენ იმაში, რომ თუ ვინმე წყვეტს ამ ქვეყნის ბედს, ვარცხოვრად ახალგაზრდები და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმეორებთ იმ წარმატებას, რასაც ერქვა ის პირველად ერქვა საქართველოსის კანდიდატის სტატუსის მონიჭება. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ რუსული კანონის მიღების მცდელობა იყო პირდაპირ დივერსია ევროკავშირის წინააღმდეგ და მათი თქმით, სწორედ ამ ახალგაზრდების დამსახურებაა, რომ ევროკავშირმა საქართველოს მიანიჭა კანდიდატის სტატუსი. ოპონენტები თანხმდებიან, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილის გუნდს ყველაზე მეტად ეშინია ქუჩაში გამოსული ახალგაზრდების, ამიტომ ისინი საუბრობენ იმაზე, რომ აუცილებელია მოქალაქეები და განსაკუთრებით სტუდენტები იყვნენ ჩართულები პოლიტიკურ პროცესებში. ფში რაც ეხება ქართული ოცნების პოზიციას, დღესაც პრინციპში უცვლელია ხელისუფლების წარმომადგენლების პოზიცია. ისინი ისევ ამბობენ, თითქოს პოლიტიკურად ანგაჟირებული მოქალაქეები იყვნენ გამოსულები მაშინ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ. უმრავლესობის წევრები იმასაც ამბობენ, რომ ნაწილი იყო შეცდომაში შეყვანილი და პირდაპირ დღეს მაგალითად ქართული ოცნების ლიდერებმა თქვეს, რომ ისინი ყველა შემთხვევაში იღებდნენ ამ რუსულ კანონს, რომ არა ქართველი ხალხის დამოკიდებულება.
იმდენი ადამიანი ხო შეცდომაში შეყვანილი ადამიანი და ზოგი ძალიან სუბიექტური. Anu, iki cum ne-a dat mianebi romlebi, ce este mașina, cum ne-a dat mianebi, da, iko, džgupi, romlebi, iko, zalien subiectul. Și să am amintit, drugor, ce e, americul, canon, da, proteste, bam, candidatul status, mă guapă, nu, tu și egizlet, am amintit pasuhi. Mi arm goniero, im moulene bis monapovari, ikos, candidatul status. Is moulene bis ei, sau da, mačori, si se tramesrat, de alurat, mi arm goniero, vin mezgan, akmul, ikos, rogorc, europeloba. Cuen, cuhvart, რომ წინასწარ საზოგადოებას არ მივაწოდეთ საკმარისი ინფორმაცია, რაც თავიდან აგვარიდებდა საზოგადოების ასეთ დამოკიდებულებას. ოცნება რას როგორ აკეთებს ამის მიუხედავად, ჩვენ ყველა ერთად მოქალაქეებმა გავაკეთეთ ის, რომ დავიცავით ქვეყნის ევროპული მომავალი. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც თუ ამის საჭიროება დადგება, ყველანი ერთად დავიცავთ ქვეყნის ევროპულ მომავალს. Აი შემიძლია გითხრათ. Რომ არა ქართველი ხალხი, რომელმაც შეაჩერა რუსული ოცნების, რუსული კანონის მიღება, ჩვენ დღეს კანდიდატის სტატუსი არ გვექნებოდა მიღებული. Ეს არის მაგალითი იმის, როგორ შეიძლება ხალხმა გაიმარჯვოს რუსულ ხელისუფლებაზე და ჩვენი მთავარი გამარჯვება ქართველი ხალხის უნდა გაფორმდეს შემდეგ არჩევნებზე დასრულებით ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის. რუსული კანონი დივერსია ჩვენი კანდიდატის სტატუსის მოცემის გზაზე. Ეს დაინახა საქართველოს ქალაქებს, გამოვიდა განსაკუთრებით დიდი მადლობა ახალგაზრდებს, რომელიც სამი თვის მანძილზე იცავდა ჩვენს ევროპულ არჩევანს. Დღეს აქციაზე გამოსული იყო აზარე გრიგორიადისის დედაც, ეს ახალგაზრდა შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ შეეწირა 7-9 მარტის აქციებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ამ აქციების შემდეგ დემონსტრაციულად დააკავეს ლაზარე გრიგორიადისი, მხოლოდ იმის გამო, რომ ის ხმამაღლა აფიქსირებდა საკუთარ პოზიციას, აკრიტიკებდა ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს და აპროტესტებდა რუსული კანონის მიღებას და ლაზარე გრიგორიადისი ამ რომდე იმყოფება საპატიმროში, ის ელოდება საბოლოო ვერდიქტს სასამართლოს მხრიდან. Დიდი მადლობა, ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ახალი კონფლიქტი ქართულ ოცნებასა და ევროპელ პარტნიორებს შორის. ევროკავშირის წარმომადგენლობა ახსენებს მართულ პარტიას, რომ დეზინფორმაციასთან ბრძოლა არის პირველი 9 პუნქტიან დათქმაში, რომლის შესრულებაც სავალდებულოა წევრობაზე მოლაპარაკებების დასაწყებად. გზავნილის ადრესატები ოცნების ის წევრები არიან, რომლებმაც ბუნდესტაგი და ევროკომისია საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორის ვიზიტის გამო გააკრიტიკეს. ევროკავშირში განმარტავენ, რომ ეს იყო შეხვედრა უკრაინის დელეგაციასთან და ამ შეხვედრის სხვაგვარად წარმოჩენა დეზინფორმაციაა. Ჩვენ ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი გვერდება ახალ თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, კონკრეტულად როგორი რეაქცია ჰქონდათ ქართულ ოცნებაში ევროპელების განმარტებასა და შენიშვნებზე? Ჩვენ ამ საყვედურს არცერთ შემთხვევაში არ მივიღებთ. Ეს იყო ქართული ოცნების პასუხი დღეს სტრატეგიული პარტნიორების მიმართ. ქართული ოცნება ამტკიცებს, მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიცია აქვს დღეს სტრატეგიულ პარტნიორს, მათ ჯერაც ის, რასაც ამბობენ და ამბობენ სწორს, რაც შეხება ევროკავშირს და მათ მთავარ განაცხადს ქართული ოცნების არაერთ ბრალდებასთან დაკავშირებით, იყო პირველ რიგში ის, რომ ქართულ ოცნებას ურჩევნია, რომ შეასრულოს ის 9 ნაბიჯი, რომელიც ევროკომისიის რეკომენდაციებში წერია. აი ეს საჯარო განცხადება, მიიღონ ცნობაც, მიიღონ ინფორმაცია, თუნდაც ხისტ ინფორმაცია ჩვენგან. საპასუხოდ საყვედურების მოსმენა, მე ვფიქრობ, და თქმა არ მგონია, რომ რელევანტური იყოს. მართლმა პარტიამ ევროკავშირის წარმომადგენლობისგან გაფრთხილება და შენიშვნა არ მიიღო. ქართული ოცნებისთვის საელჩოს მოწოდება დეზინფორმაციის შეწყვეტასთან დაკავშირებით მიუღებელია. ბიძინა ივანიშვილის გუნდი ამტკიცებს, რომ მათი მხრიდან სტრატეგიული პარტნიორების მიმართ კრიტიკა სწორი იყო, რადგან იუსტიციის ყოფილი მინისტრისა და ყოფილი გენერალური პროკურორის ვიზიტი გერმანიაში არ უნდა დაეშვათ. მთელი პასუხისმგებლობით, საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის სახელით და შესაბამისი ლეგიტიმაციით ვაცხადებ, რომ არ ვარგა ძალიან ცუდია, უკიდურესად დამაზიანებელია საქართველოში ევროპული განწყობისათვის, დასავლური განწყობისათვის ადეიშვილის უსასტიკესი რეჟიმის თავში მყოფი ერთ-ერთი მთავარი ადამიანისათვის იგრძნობა. თუ ვინმე ფიქრობს, რომ დეზინფორმაციის ქვეშ უნდა მოვიაზროთ გარკვეული ინფორმაციის ცენზურა, არ გავრცელება, ღიად არსაუბარი რომელიმე კონკრეტულ პრობლემაზე, რაც შეიძლება მაწუხებდეს. ეს ყველაზე ნაკლებად ევროპულია, მერწმუნეთ?
და არ მგონია რომ ამას ვინმე გულისხმობდეს ევროპაში. ევროკავშირის საელჩომ ოცნების ამტკიცებასა და ბრალდებებს დეზინფორმაცია უწოდა. დიპლომატიური წარმომადგენლობა განმარტავს, რომ წინა ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსანი გერმანიაში ვიზიტით უკრაინის გენერალურ პროკურორთან ერთად იმყოფებოდა და ის უკრაინის დელეგაციის ოფიციალური წევრი იყო. საელჩო წერს, რომ ამ ვიზიტისა და შეხვედრების სხვაგვარად წარმოჩენა დეზინფორმაცია. ევროკავშირის საელჩო ოცნების ხელისუფლებას ურჩევს იმ ცხრანაბიჯის შესრულებაზე კონცენტრირდეს, რომელიც ქვეყანას ევროკომისიისგან აქვს მიღებული. Casul Samșabați și șehuda ucrainis generalul procurors, rămăsați ucrainis delegația și șemavali ramdenime Adamiani Ahlda. Am șehuedris Hoagoara țarmocenă dezinformația, holostori informații smopoveba martiva da așezați lebeli Eurocav și ris guerdebze socialul Xelși. Eurocav și ris țină abneg mimartul dezinformația stambrzola, piruli nabegia im schra nabegidan romelic ca țeuriane bișesahe molapare că bebis gaxnis kenunda gada idgas. Eurocomisia sa cartolostan ca țeuriane baze molapare că bebs ar გახსნის თუ ქვეყანამ ის ცხრანაბიჯი არ შეასრულა, რომელიც კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან ერთად მიიღო. Ამ დათქმების სათავეში პირველი ვალდებულება, რაც ოცნების მთავრობამ უნდა შეასრულოს, ევროკავშირის წინააღმდეგ დეზინფორმაციის კამპანიის დასრულება. Eurocaușirisa da misi ghirebulebebis shesakheb dezinformatsiastan, uchour sainformatsio manipulatsiebtan da uchour charevastan brzola. Anti-europuli dezinformațiis campania oțnebiscan strategiul partnerului cu Clebia Arucurt. Martoli partia Ucraina și putinistii scrieani omis paralelura damtki cepsrom. Da sau leți sacartolo și meuroprontis gaxnada, kvechnis om și chatreva surs. Reset periodul ad araert Europel da Americel politicosatu magalcinosanze personaluri tabdas hmeemateba. Așcara coordinire bulim steloba, sacartolo chatreul dikna sam hedro complicci. Cal harțele, holodoar gobit rol sa strulebda. Cal betoni rasa scanscadeba, ego brol. Calbet delte aici rai, mitoram garibasuma sustat mizanșii moartca, s-ar istorie brigorom birebulicat. Globaluri mispartia. Ați fost roba mati agentura. Arabitari materialuri privilegiebi, candidati status arahos. Achidan gaum dinare arah, arabitari arsebiti mișnoba, candidati status smigabis tros. Akrațarian, eschamuțarule. Şemdek, ama subzavnia mesiț imat, ikau khelmutsarulebs, Europarlamentshiros khedan, kubilusebs da fotigebs da alaparakeben am sisulelebs. Rasa beladia magachuris. Opozitsias ar aks Molodini rom Bidzina Ivanishvilis gundi strategiuli partnerobis tsinaagdeg dezinformatsiul kampaniyas shetsqvets. Tumtsa khelisuplebis oponentebi amboben rom Eurokavshiris saalchosgan es gaprtkhileba shemtkhoviti ar aris da strategiulma partnerobma kargad itsian vina tsarmoebs Evropis tsinaagdeg dezinformatsiul kampaniyas. Is ro Eurokavshiris misiam chatvala auțilebat ro oficialuri ganțhadeba gaevrtsela bina adasturebs imas rasats chven vabobt ro am khelisuplebas aratu dghis tsrikshi ara aks Eurokavshiris motkhovnebis shesruleba aramet pirdapire tsinaamdegeba am motkhovnebis shesrulebas da amitomari khelisuplebis shetsvla saqiro imitoro sanam Bidzina Ivanishvili martav sakartvelos chven Eurokavshirshi gaqavrianebis gzaze tsin ver tsavalt dezinformatsiit da antisakhmelnicoprobrevi khmedebit aris gaqavebuli is khelisupleba romelis dghis qavs sakartvelos da chven khedavdit amas Eurokavshirtan damokidebulebashi konkretul pozitsiebs da konkretul sheuratsqopebs Eurokavshiris tsarmadgenlebis mimart Europarlamentarebis Europarlamentarebis mimart propagandis da dezinformatsiis mtavari tsqaro sakartvelo ert-erti mtavari tsqaro sakartvelos samtsqard otsneba ari ebrzvis ki ara pirikit pirvelebi ari anits mak sakmes აკეთებენ, ამიტომ სამწუხაროდ ხარ აბრძოლა, რის ბრძოლა. ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობია ოცნება მაგის. Საქართველოს კანდიდატის სტატუსი გასული წლის დეკემბერში მიიღო. მომდევნო ეტაპი ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მოლაპარაკებების გახსნა. თუმცა ქვეყნისთვის ეს ეტაპი ვერ დაიწყება, თუ ოცნება იმ ცხრა ვალდებულებას არ შეასრულებს, რომელიც ევროკომისიის მოთხოვნებშია გაწერილი. President Biden-ის ისტორიული მიმართვა, რომელმაც ისტორიის მსვლელობა უნდა შეცვალოს, ამერიკის ლიდერი პირდაპირ მოუწოდებს ყველა პარტნიორს ქვეყანაში, ევროპაში და მსოფლიოში არ ჩაიდინონ დანაშაული ისტორიის წინაშე და დაეხმარონ უკრაინას რუსეთის დამარცხებაში. თავის გამოსვლაში პრეზიდენტმა პირადადაც კი მიმართა მთავარ კონკურენტს და მთავარ მტერს, ანუ დონალდ ტრამპს და ვლადიმერ პუტინს. ამერიკის ლიდერის სულისკვეთებას ევროპაში ძიზიარებენ, სადაც ქვეყნების მეთაურები უკვე ღიად ამბობენ, რომ კრემლი გააგრძელებს სვლას კონტინენტის ციღრმის ისკენ თუ მას არ შეაჩერებენ უკრაინაში. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში.
Ata mugesalobite davitqot sul akhali ambit. Am tutebshi mimdinareobs Volodymyr Zelenskisa da Recep Tayyip Erdoganis shekhvedra. Turkvetshi ukve chavida ramdenime saatia omshi mqopi kveqnis prezidenti, romelits martavs zalyan mishnelovan molaparakebas akhla Turketis prezidentan Recep Tayyip Erdogantan. Tumtsa manamde Volodymyr Zelenski moinakhula is samkhedro infrastruktura, romelits Ukrainas am omshi zalyan unda daekhmaros. Turkvetshi mimdinareobs samkhedro khomaldebis შენებლობა უკრაინისთვის. Მნიშვნელოვანია ისიც, რომ დღეს გახდა ცნობილი, რომ ფრანგებიც აპირებენ, რომ თავად უკრაინის ტერიტორიაზე დაიწყონ სამხედრო ინფრასტრუქტურის მშენებლობა. Იგივე ტიპის მოწოდებები ისმის ევროპის სხვა ლიდერების მხრიდანაც. ხოლო რაც შეეხება თავად ჯოზეფ ბაიდენის ყოველწლიურ მიმართვას, სადაც მთავარი თემა სწორედ უკრაინა იყო, მან განაცხადა, რომ და გაიხსენა ისიც, რომ ამერიკის ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა პრეზიდენტმა, რონალდ რეიგანმა, თავის დროზე თქვა, რომ ბატონ გორბაჩოვი და ანგრიეთ ეს კედელი, ტრამპი კი ახლა ამბობს, რუსებო გააკეთეთ ის, რაც თქვენ გინდათ, მე თავს არავის დაუხრი, მე პუტინს თავს არ დაუხრი და რა თქმა უნდა მან მიმართა თავად ტრამპსაც, რომ გონს მოეგოს და ისტორიის წინაშე დანაშაული არ ჩაიდინოს. აი ასეთი ვითარებაა დღეს უკრაინასთან დაკავშირებით, რომელსაც განსაკუთრებით ესაჭიროება სამხედრო დახმარება. Ეს უკრაინული გემი, რომელიც თურქეთში შენდება, სულ მალე უკრაინულ ფლოტს შეუერთდება. ვოლოდიმირ ზელენსკი უკვე სტამბულშია და თავად ათვალიერებს ომში მყოფი ქვეყნისთვის განკუთვნილ სამხედრო ხომალდებს. Volodymyr Zelenskis და Recep Tayyip Erdoganis შეხვედრა უკვე დაიწყო. Ლიდერები შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხებზე ისაუბრებენ. განიხილავენ უკრაინის სამხედრო დახმარების შესაძლებლობებს. Ეს მოლაპარაკებები უკრაინის პირველი პირისთვის ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ერდოღანი, რომელსაც მოსკოვთანაც ნორმალური ურთიერთობები აქვს, შესაძლოა ისევ გახდეს მედიატორი. ბოლო ვიზიტის დროს 2023 წლის ივლისში ზელენსკი თურქული მხარის შუამავლობით უკრაინაში აზოვის პოლკის ხუთი მეთაური, მარიუპოლის ლეგენდარული მცველები დააბრუნა. The President of the United States. Ukrainis dakhmareba iqo ert-ert'i mtavari tema Amerikis prezidentis qovontsliuri mimartvisas. Rogors mogvianebit analitikosebis natsili tserda, es iqo 46 prezidentis istoriuli sitqva da qvalaze zlieri gamoslo mteli misi biografiis manzilze. Jo Baidenma pirdapir mimarta Trumps, Putins da respublikelebs da ganatskhada, rom is Ukrainas daekhmareba ukan ar daikhevs da tavs ar dakhris Rusetis terroristi lideris tsinashe. Anybody in this room thinks Putin will stop at Ukraine? Tu in mesgoni რომ პუტინი უკრაინაზე გაჩერდება, მე გარწმუნებთ, რომ ასე არაა. თუმცა უკრაინას შეუძლია პუტინის შეჩერება, თუ ჩვენ მის გვერდით ვიდგებით და მივაწოდებთ იარაღს. სულ ესაა, რასაც უკრაინა ითხოვს. ჩემი მესიჯი პრეზიდენტ პუტინისთვის შემდეგია: ჩვენ უკან არ დავიხევთ, ჩვენ თავს არ დავხრით, მე თავს არ დავხრი. რესპუბლიკელმა პრეზიდენტმა რეიგანმა წარმოთქვა ცნობილი სიტყვები: ბატონო გორბაჩოვ, დაანგრიეთ ეს კედელი. ჩემი წინამორბედი რესპუბლიკელი პრეზიდენტი კი ეუბნება პუტინს: გააკეთე რა ჯანდაბაც გინდა. მან ფაქტობრივად თქვა: ქედი მოუხარეთ პუტინს, ეს აღმაშფოთებელი, საშიში და მიუღებელია. მე ვეუბნები კონგრესს, წინ უნდა აღუდგეთ პუტინს. გამომიგზავნეთ ორპარტიული ეროვნული უსაფრთხოების კანონპროექტი. ისტორია გვაკვირდება. თუ შეერთებული შტატები ახლა უკან დაიხევს, ეს უკრაინას რისკის ქვეშ დააყენებს. ევროპა რისკის ქვეშ, თავისუფალი სამყარო რისკის ქვეშ, ამხნევებს სხვებს, რომლებსაც ჩვენთვის ზიანის მოყენება სურთ. ჯოზეფ ბაიდენს დონალდ ტრამპმა უკვე უპასუხა. მან ჩვეულ სტილში ბრალდებები ამერიკის მოქმედ პრეზიდენტს თავად წაუყენა. ეს იყო განრისხებული, პოლარიზებული და სიძულვილით სავსე გამოსვლა. მას სურს, რომ ჩვენი ქვეყანა მიგრანტებით გაივსოს. დანაშაული გაიზრდება იმ დონემდე, რომელიც აქამდე არ გვინახავს და ეს ძალიან სწრაფად მოხდება. ჯო ბაიდენი გაურბის საკუთარ წარსულს და იტყუება, რათა თავიდან აიცილოს პასუხისმგებლობა იმ საშინდელი ნგრევისთვის, რომელიც მან და მისმა პარტიამ მოუტანა ქვეყანას. ამავე დროს ისინი აგრძელებენ თავიანთ პოლიტიკას და ჩვენ, როგორც სახელმწიფო, ამას ვერ მოვითმენთ. ჯოზეფ ბაიდენმა კონგრესში გამოსვლისას ტრამპის სხვა კონტექსტშიც ახსენა და განმარტა, რომ მილიარდერებიც ისეთივე ანგარიშვალდებულები არიან ბიუჯეტის წინაშე, როგორც ნებისმიერი სხვა მოქალაქე. არც ერთმა მილიარდერმა არ უნდა გადაიხადოს იმაზე ნაკლები გადასახადი, ვიდრე იხდის მასწავლებელი, დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი ან ექთანი.
Am განცხადებას დემოკრატების კუხარეთაში მოყვა. Რაც შეეხება რესპუბლიკელებს, ძალიან შესამჩნევი იყო მათი მოგუშული სახეები. სპიკერი ჯონსონი, მარკო რუბიო და სენატორი ტედ კრუზი დარბაში ურეაქციოდ და უხასიათოდ ისხდნენ. Ucrainii dăxmarea sitxos Europis liderii bisumetesoba. Polonetii sagare sakmeta ministri tu ahali premieri Donald Tuski mudmiod moutzodeben dasavlets rom Putini ahla da Ucrainashi unda sheacheron. Tsinaamdak shemtkhovashi omis geografia gapartovdeba. The battle against authoritarian trends. Brzola autoritarului tendenții, corupției s-a dat cu ilis țină de gram de nime frontze mim din Areops. Tam i scolaze dramatul ilustrația dat cum unde aris ucrainul rusului pronti. Magram pasuhiz mgebloba dasavluri civilizații zbedze, romelic dapuz nebulia tavi supleba s-a dat titoeul iadamian ispate uiscemaze, ekisreba titoeul čuengas. Kaskhivos nebuli simșuidis dro dasrulebulia. Omis shemdgomi epoka tsarsuls chabarda. Chven akhla akhal droshi, omis tsina periodshi vtskhorobt. Chveni zogierti modzme eristvis ki es aris ara omis tsina periodi, aramet srul mashtabiani omi tavisi qolaze sastiki formit. Akhla archevani martivia. An chven vibrzolebt imistvis rom davitsvat chveni sazgvrebi, territoria, printsipebi, chveni khalkhi da momovali taoba. An davetsemit. Ar arsebobs borotebis tsinashe kapitulatsiis obyektori mizezi. Europis ekonomikuri, finansuri, demografiuli da moraluri potentsiali upro didia, vidre mati vins chven tavs gvesxmis. Iluziebshi ar unda vitskhovrot. Aravin ibrzolebs chvens magiurat chveni usaptkhoebisa da momavlistvis. Ucraina ახლა ისევ ამერიკული დახმარების მოლოდინშია. Კონგრესმა მისთვის 60 მილიარდიან ფინანსურ პაკეტს უნდა უყაროს კენჭი. Თუმცა ამ პროცესს დღემდე ტრამპისტი რესპუბლიკელები სამარცხვინოდ ბლოკავენ სუპერ სახელმწიფო საკანონმდებლო ორგანოში, რაც სამწუხაროდ Putinis ciscuilze ascams tsqals. Kalto uplebebis datsvis saertashoriso dghe. Rogori avitareba sakartveloshi da ras pikrobs khalkhi kalta uplebebis datsvaze.